ეხლა პრობლემა არის რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შეიძლება ბუნებრივი კანონი რა, ლოკი რომ ამას ბუნებრივი კანონი რაც ბუნებრივ მდგომარეობაში მაქვს, თუ მე გონიერად მივხვდი მას, ის უფრო ადეკვატური შეიძლება იყოს ვიდრე მიღებული კანონი. დაუშვათ მან მე მომპარა ისეთი ნივთი, რომლისათვისაც ის უნდა დაისაჯოს რაღაც ძალიან სასტიკად, მაგრამ მან ისე მე კოლექციონერი ვარ და მომპარა მარკა ისეთი, იცის რომ იმ მარკაზე იმ მარკაში ჩემი მთელი სიცოცხლე დევს. და რომ გავემწარავინე და რაღაც გააკეთებინე, ის მარკა მომპარა ზუსტად. და ჩემი ადრე ბუნებრივ მდგომარეობაში მეც უნდა დამესაჯო ძალიან სასტიკად, მაგრამ კანონი მაშინ ძალიან სუბუქად. ამიტომ მე ყოფილი არა ვარ, რომ ასე სუბუქად დასაჯა ეს საზღარი ადამიანი. რომ ჩემი საყვარელი მარკა როდესაც სული და გული მქონდა ის მომპარა. მაგრამ მე რაღაც აღარ ვიზამ. ბუნებრივ მდგომარეობაში შემეძლო ადეკვატური პროპორციული პასუხი მიმეცა. ეხლა კი უკვე აღარ შემიძლია. იმიტომ რომ მე უნდა დავემორჩილო კანონს. ამიტომ გარკვეული ძალადობა კანონის ადამიანს შეიძლება ხდებოდეს და კანონის ანგარიშის გება აღარ იყოს პროპორციული. ან ზედმეტი იყოს და მე ვიცოდი რომ კი ამან დააშავა, მაგრამ არაფერი ისეთი არ დაუშავები, ხა წამოარყი თავში და გაუშვი. მაგრამ არა, კანონი თუნდა დაისაჯოს. იმიტომ რომ იმას ვეღარ გადაუხო, ის ჩვენ შევთანხმდით იმაზე. სხვანაირად დაირღვევა საზოგადოებაში ერთიანობა და ერთიანი სტრუქტურა. ხა საზოგადოება რა ხდება მაშინ, როდესაც განხეთქილებაა საზოგადოებაში, აქ ლოკშემოქს უმრავლესობის პრინციპი. საზოგადოება ერთგვაროვნად უნდა მოიქცეს, მაგრამ როდესაც განსხვავებებია, მაშინ უმრავლესობის მიხედვით უნდა მოიქცეს. რას ემსახურება ლოკის სახელმწიფო? ლოკის სახელმწიფო ემსახურება, რომ ადამიანებმა იცხოვრონ კომფორტული ცხოვრებით, თავისი ვნებები დაიკმაყოფილონ გონიერების ფარგლებში, კანონები მისცა, რომ ადამიანებმა თავისი ვნებები დაიკმაყოფილონ. ასევე ერთი მომენტია, კი მე რელეგირებას ვაკეთებ სახელმწიფოზე, ჩემს მიერ ანგარიშგებაზე, ჩემს მიერ ნაცვლის მიგებაზე და სხვის დაჟჟაზე, მაგრამ მაინც მე რჩება ეს უფლება, განსხვავებით ფოფსისაგან. ფოფსთან მე მთლიანად ვაძლევ უფლებას სუვერენს, მაგრამ ლოკი ამბობს, რომ მე ყოველთვის რაღაც გაგებით რჩები ბუნებრივ მდგომარეობაში. იმიტომ რომ მაგალითად გზაზე შევხვდა ყაჩაღი. მაშინ მე და ის ყაჩაღი ამ გზაზე თუ ის მესხმის თავს, ვარ ბუნებრივ მდგომარეობაში. მე სახელმწიფოს ვერ დავალოდები, როდესაც ის ამ ყაჩაღს დაჟის და ნაცვლს მიაგებს, მაგრამ მანდ შეიძლება ამ ყაჩაღმა მოკლას მე. ამიტომ მე თუ ყაჩაღს ვკლავ ასეთ შემთხვევაში, მე ამის უფლება მე მაქვს. ანუ მე გარკვეული ადრე სულ ვარ ბუნებრივ მდგომარეობაში. ამავე დროს მე ვარ ბუნებრივ მდგომარეობაში გარკვეული ადრე ხელისუფლების მიმართაც. იმიტომ რომ ხელისუფლებმა თუ უზურპაცია გააკეთეს ძალაუფლების ისე, რომ მე აღარ ჩემ ინტერესებს აღარ უყურებენ, ჩემს უსაფრთხოებას არ იცავენ, ყლეფენ და უშუალოდ ან კლავენ, მე ვიტოვებ უფლებას, რომ ამ ხელისუფალს შევეწინააღმდეგო, იმიტომ რომ ის ხელისუფალი გადადის უკვე ბუნებრივ მდგომარეობაში შევეწინააღმდეგო. ის თვითონ გამოდის აჯანყებული. ანუ ლოკი იმას კი არ ამბობს, რომ მე მაქვს აჯანყების უფლება ხელისუფლის წინააღმდეგო. ლოკი ამას ასწრამს, რომ ხელისუფალი ჯანყდება ჩემს წინააღმდეგო, როდესაც გამოდის ამ კონტრაქტიდან, ანუ კლავს მე, მავიწროვებს, უზურპაციას აკეთებს თავის ძალაუფლებას. ეს არის მის მიერ კონტრაქტიდან გამოსვლა. ის თუ კონტრაქტიდან გამოდის, ის გადის ბუნებრივ მდგომარეობაში და ბუნებრივ მდგომარეობაში თუ გადის, მე შემიძლია აუჯანყდე მას. და ახალი კონტრაქტი დავამყარო, ახალი ხელისუფალი ავირჩიო, ან ახალი მოდელი გავაკეთო. საბოლოო ჯამში ხალხს აქვს სრული ძალაუფლება, მაგრამ ეს ძალაუფლება, როცა სახელმწიფო შეიქმნება, არის ლატენტური ძალაუფლება, არა აქტიური ძალაუფლება. აქტიურ ძალაუფლებას ხალხი გადასცემს ხელისუფალს, კანონმდებლოს და აღმასრულებელს და თვითონ მათ მიენდობა. მაგრამ როგორც კი ისინი ამ ძალაუფლებას ბოროტად გამოიყენებენ და ანუ აჯანყდებიან, გადიან კონტრაქტიდან, მაშინ ხალხს აქვს თავის დაცვის უფლება. ანუ ლოკი ხალხის აჯანყებას უწოდებს ხალხის მიერ თავის დაცვას აჯანყებული ხელისუფლისაგან. ანუ ლოკს აბრალებენ ამას, რომ ისაა რევოლუციის იდეოლოგი. მაგრამ ლოკი თავს დაიცავდა ამისგან. რევოლუციას იშვიათად ახსენებს, ის ახსენებს რებელიონ, ანუ აჯანყება. და რებელიონ ლათინურად დაშალო ეს თქვა გამოდის ხელახალი ომი. ანუ ხელისუფალია ის ხელახალ ომს რო იწყებს თავის საზოგადოებასთან, თუ ის უზურპაციას ახდენს ძალაუფლების და ჩაგრავს თავის ხალხს. მაშინ ის არის რებელი, ანუ ხელახლა გადადის ომის მდგომარეობაში ხალხთან, ხელახლა გადადის ბუნებრივ მდგომარეობაში. მაშინ ხალხი თავს იცავს. და ამ თავის დაცვა შეიძლება თან ვინმე დაარტყოს რევოლუცია და აჯანყება. სინამდვილეში ესა პასუხი იმ პირველ აჯანყებაზე, რომელიც ახ ხელისუფლისგან. ახლა გიგულაპარაკეთ ძალაუფლების დაბალანსებაზე. აი აღმასრულებელია საინტერესო, აღმასრულებელი. რა თქმა უნდა, შეიძლება აღმასრულებელმა უნდა დაიცვას კანონები, იმას რაც კანონმდებელი მიიღებს და თვითონ ხელს მოაწერს,
მაგრამ შეიძლება აღმასრულებელმა თვითონაც კი შექმნას კანონები გარკვეულ სიტუაციებში. იმიტომ რომ საკანონმდებლო ორგანოს მიერ კანონების მიღება ყოველთვის არ არის ეფექტური. ან ის უნდა შეიკრიბოს, იმჟელოს, მაგრამ ხანდახან ძალიან სწრაფად არის რაღაცა გასაკეთებელი. აი ამ დროს აღმასრულებელს, პრეზიდენტს დაუშვებ, ან მეფეს, შეუძლია თვითონ გააკეთოს რაღაცა, თვითონ მიიღოს რაღაც გადაწყვეტილება. ან მას აქვს პრეროგატივა. ასევე მას შეუძლია არ დაემორჩილოს რაღაც კანონებს, რომელიც კანონმდებლობს უკვე მიღებული აქვს. თავის პრეროგატივა გამოიყენოს ისე, რომ კანონის მიღმა მოიქცეს. მაგრამ ეს არ უნდა იყოს მის პირად ინტერესებში, არამედ სახალხო ინტერესებში. ყველას ინტერესში თუ არის, მას შეუძლია გადაუხდიოს კანონს. ანუ პრივილეგია გამოიყენოს ხალხისთვის. მაგრამ აქ არის პრობლემა. საიდან დავადგინოთ ჩვენ, რომ ეს პრივილეგიას როდის როგორ იყენებს ხელისუფალი? ხანდახან არის, რომ აი ხელისუფალი ისეთი კეთილია, იმდენად ესმის ხალხის გაჭირვება, საჭიროებები, რომ ამ თავის პრივილეგიას იყენებს ყოველთვის ზუსტად. ხალხი მას გაღმერთებს, ის ღმერთივით მართავს თავის ქვეყანას. როგორც ღმერთი მართავს მთელ სამყაროს, რომ არაფერი არ ეშლება. ყოველჩიც თავის საკენკს აძლევს და ყველა ხეს თავის მზის წილ ზესაძლევს დაუშვებს და მთელი სამყარო იმართება ერთიან დიდ ჰარმონიაში. ასევე კეთილი ხელისუფალი ღმერთს ემდგა ღვთიური ხელისუფალია და ხალხს უკეთებს ყველაფერ კარგს. პრივილეგიას იყენებს ყოველთვის მათთვის, როგორც მათი მფარველი ანგელოზი დაუშვებს. ლოკი ამბობს, კი ბატონო, ესეთები იყვნენ ისტორიაში ასეთი მეფეები, ღვთიური მეფეები, ნუ აქ საქართველოში როგორც ავიცი, დავით აღმაშენებელი დაუშვა. მაგრამ ლოკი ამბობს, ეს სახიფათოა ესეთი ხელისუფლები. უფრო მეტად, ვიდრე თუნდაც არც ისე მორალურად კარგი აღმასრულებელი, არც ისე მორალურად კარგი მეფე. რატო? იმიტომ რომ ხალხს ასეთი მეფეების დროს უჩნდება ილუზია, რომ ეგება აბსოლუტური მონარქია ყველაზე კარგი ხელისუფლებაა. აი მივიცეთ, რა გვინდა ეს კანონმდებლები, რომელთაც არ ეს ჩვენი ინტერესები, იყოს ყველაფერი ამერთი კაცის ხელში და გაგაბედნიეროს. და აი ეს კეთილი მეფეები უქმნიან ამ ილუზიას კაცობრიობას. ამიტომ სახიფათონი არიან უფრო ვიდრე თუნდაც შედარებით ნაკლები ზნეობრივი ზნეობის მქონე მეფეები. აი უზურპაციის იდეაზე ლაპარაკობდი. პრეროგატივა აქვს ხელისუფალს, პრეროგატივა აქვს აღმასრულებელს. მაგრამ არ არის გარანტია, რომ ის ამ პრეროგატივას გამოიყენებს კეთილად. და შეიძლება მან ეს პრეროგატივა გამოიყენოს თავის პირად ინტერესებში. მაშინ სად არის ის კრიტერიუმი, რომელთაც შევაფასებთ ის სწორად გამოიყენა ეს ხელისუფლება თუ უზურპაცია მოახდინა? თავის პირად ინტერესებში გააკეთა და ხალხი გაუბედურა, ხალხი გაძარცვა. აი აქ ლოკი ამბობს, რომ არაფერი სხვა გარდა ხალხის განცდისა. აი ხალხს თუ გაუჩნდა განცდა, რომ ეს ხელისუფალი არის სინამდვილეში ეგოისტი, ბოროტი, ჩვენ ეს პრეროგატივა გამოიყენა თავის პირად ინტერესებში და დაგროვდა ესეთი ქმედებები და ხალხი აი ამ დროს უკვე რაღაც კრიტიკულ ზღვარს მიაღწია და ხალხი მიხვდა, ეს ხელისუფალი არის აგვიჯანყდა ჩვენ, გადავიდა ბუნებრივ მდგომარეობაში, უკვე ჩვენ გვებრძვის. ამიტომ ჩვენ გამოვიყენოთ ჩვენი ლატენტური უფლება, რომ ჩვენზე დგას ხელისუფლება და გადავაგდოთ ეს ხელისუფალი.